რამდენად შეიძლება იყოს ობიექტური საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომლის სამეურვეო საბჭოს წევრი პოლიტიკურად ანგაჟირებულია. გიგა ნასარიძე არასამთავრობო ორგანიზაციას ქმნის, რომლის ძირითადი დანიშნულება ბიძინა ივანიშვილის ანტირეკლამაა. ნასარიძე შესაბამისი სარეკლამო რგოლების ტელევიზიის საშუალებით გავრცელებასაც აპირებს, თუმცა ბორდის წევრ სხვა ტელეკომპანიისთვის პროდუქციის შექმნა და გავრცელება ეკრძალება. საინტერესოა, ჩაერთვება თუ არა საზოგადოებრივი მაუწყებელი მისი სამეურვეო საბჭოს წევრის კამპანიაში, რომელიც კონკრეტულად ერთი პოლიტიკური სუბიექტის წინააღმდეგ არის მიმართული. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი გიგა ნასარიძე ბიძინა ივანიშვილს საქართველოს მყიდველად ასახელებს, თუმცა ბინაპირებს ოცნების ლიდერისთვის ქვეყნის მიყიდვას არ აკონკრეტებს. სამაგეროდ ზუსტად იცის ახლად შექმნილი ორგანიზაციის მიზანი. ჩვენ მეწინააღმდეგებით ქართულ პოლიტიკაში ოლიგარქიული ფულის ხარჯვას. ჩვენ არ გვინდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს დამღუპელი იქნება არა მარტო ქართული პოლიტიკისთვის, ეს დამღუპელი იქნება ქართული სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ მიმართული აქტია. რაც შეეხება ბრძოლის გზებს, ეს იქნება ფართო საინფორმაციო კამპანია. ნასარიძის ორგანიზაცია პოლიტიკური ვიდეორგოლების დამზადებას და მის სხვადასხვა ტელევიზიაში გაშვებას გეგმავს. საზოგადოებრივ მაუწყებელში განმარტავენ, რომ მას საზოგადოებრივი საქმიანობის უფლება აქვს, თუმცა მაუწყებლის შესახებ კანონის იმ პუნქტს მიკითხავენ, რომლის მიხედვით შესაძლოა მეურვეს ინტერესთა კონფლიქტი გაუჩნდეს. თუ ის არის ადმინისტრაციული ორგანოს თანამდებობის პირი და ასეთი გიგა ნასარიძე არ გახლავთ, არის სხვა მაუწყებლის ან იმ პირის, რომელიც ახორციელებს ტელეპროდუქციის წარმოებას ან დამიწოდებას თანამდებობის პირი, წარმომადგენელი და ასე შემდეგ, არ გახლავთ. სამეთვალყურეო საბჭოს ყოფილი წევრი ხაზს უსვამს, რომ ნასარიძის გადაწყვეტილება მაუწყებლის იმიჯზე უარყოფითად დაისახება. ზოგადად აქ იკვეთება ინტერესთა კონფლიქტი, იმიტომ რომ შენ როგორც სამთავრობო საბჭოს წევრი უნდა იყო რაღაცნაირად მიუკერძოებელი. ხო არ უნდა ქონდეს შენი პირადი ინტერესი რომელიმე სხვა მაუწყებელში ან თუნდაც საზოგადოებრივ მაუწყებელში. არ შეიძლება ერთდროულად იყო მეთვალყურე და პროდუქციის შემქმნელი. ქართულ ოცნებაში ივანიშვილის საქართველოს მყიდველის როლში წარმოჩენას სახელისუფლებო ფანტაზიებს მიაწერენ. ეს არის ელემენტარულად ძალიან ტიპიური სახელისუფლო პროპაგანდის დაბალი დონის ნიმუში, აი რაღაც პრესაჯის, სუფთა პოლიტიკა და ესეთი რაღაც ასეთი ყვირალა ცილის წამებელი დაუსაბუთებელი ბრალდებების საფუძველზე, რომელსაც ახორციელებენ უკიდურესად ოდიოზური ადამიანები. საქართველო არ იყიდება საკუთარი თავის ვინმესთვის მიყიდვას გამორიცხავს და დაფინანსების წყაროდ შემოწირულობებს ასახელებს.